ხალხო, მოკლედ ხო გახსოვთ, რამდენი ხანია უკვე ქრისტის ვკვირდები, რომ მანქანას გიყიდი, ხო? და ეხლა ბანკიდან ჩემი ანგარიშთან გამოვიტანე აი ეს თანხა და მივცეთ ეხლა ქრისტის და უთხრათ, რომ იყიდოს თავისი ოცნების მანქანა. ნახოთ რეაქცია, ეხლა დავჯდე. ქრისტი, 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 ქრისტი. ხო გახსოვს, რო გეუბნებოდი, რომ მანქანას გიყიდი მეთქი, რამდენი ხანია უკვე გაწვალებ. მერე? ხო და დადგა შენი ოცნებების ასრულების დრო, ქრისტი. გიყიდე რა, ფული გიყიდე. მანე, დამაჭი. მართლა, კაი, რა მანქანას იყიდი, უცებ თქვი? რა მანქანას ვიყიდი და პატარა სმართ. ვარდისფერი თუ არ იყო, გადავაკრო, ვიმეც. გითხარია? კი, ძალიან. დადგა ის დრო ბოლო-ბოლო? როდის სადაგროვე? აჰა, მოკლედ ეს შენც რა მნიშვნელობა აქვს სად ვაგროვებ? ხო გიხარია, გოგო, რა იყო? ქაღალდია, გიო. რა არის ქაღალდი, ფულია, გოგო, ჩვეულებრივ ფულია. გიო, ქაღალდია. რა ქენი, გოგო? კაი, ფულს ნუ მირტყავ, ქრისტე. ფულს შემოგარტყავ სახეში. ეს ისა ნამგალა მთვარე რო იქნება, ესე თავზე დაიტრიალე და ბევრი გაგიჩნდება. არა უშ. ვაიმე ფული გადაყარა. ამას უყურეთ. კაი, რა იყო?